კახეთში რთველი დასასრულს უახლოვდება. Ამ ეტაპზე ყურძნის კრეფა მხოლოდ საგარეჯოს მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს. Სულ რეგიონში 203.000 ტონა ყურძენია გადამუშავებული, აქედან 71.000 რქაწითელი, 88.000 საფერავი, 4.600 ტონა კახური მწვანე. დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. მოსავალი საწარმოებს 14.000-მდე მევენახემ ჩააბარა. შემოსავალი 210 მილიონ ლარს აღწევს. ყურძნის გადამუშავების პროცესში ჩართული იყო 350 ღვინის საწარმოო და მარანი.